ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრში სოციალური პასუხისმგებლობის კლუბის წარდგინება გაიმართა. როგორც ღონისძიებაზე გახდა ცნობილი, კლუბი წარმოადგენს არარეგისტრირებულ კავშირს, რომლის მიზანი საზოგადოებაში კორპორაციული სოციალური პასუხისმგებლობის მიმართ ცოდნის ამაღლება და ერთობლივი ქსელვადიანი პროექტების განხორციელება. შეხვედრაზე დამსწრე საზოგადოება კლუბის შექმნის კონცეფციას, ფორმატსა და სამოქმედო გეგმასაც გაეცნო. აღნიშნული კავშირის შექმნის ინიციატორები არასამთავრობო ორგანიზაცია სიდა და პიარისა და მარკეტინგული კომუნიკაციების კომპანია ჯებრა არიან. ეს იქნება არარეგისტრირებული კავშირი, გაერთიანება, რომელიც თავს მოუყრის ბიზნეს ორგანიზაციებს, საგამართლებო დაწესებულებას, მედია კომპანიებს და არასამთავრობო ორგანიზაციებს. თითოეულ ამათგანს აქვს ინდივიდუალური გამოცდილება სოციალური პასუხისმგებლობის ინიციატივების განხორციელების, თუმცა კლუბის მიზანი არის ის, რომ მოახდინოს ამ გამოცდილების, ამ ძალისხმევის, ამ ცოდნის გაერთიანება. დღეს არის სოციალური პასუხისმგებლობის კლუბის დამფუძნებელი შეხვედრა, ანუ ის ორგანიზაციები, ვინც გამოთქვა სურვილი, რომ დააფუძნოს კლუბი და მიიღოს მის მუშაობაში აქტიური მონაწილეობა, დაესწრებიან ამ შეხვედრას, ხელს მოაწერენ სადამფუძნებლო ქარტიას და ამით განაცხადებენ თავიანთ სურვილს, რომ იყვნენ სოციალური პასუხისმგებლობის კლუბის აქტიური წევრები. დღეს ასევე ავირჩევთ კლუბის გამგეობის წევრებსაც, რომლებიც შემდეგ უკვე უხემძღვანელებენ ამ ორგანიზაციას და კოორდინაციას გაუწევენ ძირითად მის საქმიანობას მომავალში.